Procesi, რომელთაც მიმდინარეობს კლიმატის ცვლილების კანონის შემუშავება და მას გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი ხელმძღვანელობს პარლამენტში და ჩვენ ასე ვთქვათ ტექნიკურ ხარდაჭერას აღმოუჩენთ ამ პროცესში. Თავის არის თუ პრეცედენტო საქართველოს საკანონმდებლო სივრცისათვის, ის უფრო მეტად გამოიყენება ევროკავშირში და დიდ ბრიტანეთში. Და არსებითად გვაქვს ორი წიგნი, მწვანე წიგნი და თეთრი წიგნი, რომელიც არის რეალურად წინა საკონსულტაციო ასე ვთქვათ დოკუმენტები. Ușoalot s-a întâmplat ceva, კანონმდებლობაზე მუშაობა, მანამდე აი ამ ორი ასე ვთქვათ დოკუმენტის მეშვეობით ხდება საჯარო კონსულტაციების საშუალებით, სწორედ იმაზე კონსენსუსის მიღწევა, თუ რა უნდა დაარეგულიროს კონკრეტულმა კანონმდებლობამ, ნუ ჩვენ შემთხვევაში კლიმატის ცვლილების კანონმდებლობამ, რა უნდა იყოს მასში ძირითადად დასახული და ასე შემდეგ. Მოკლედ რომ ვთქვათ, მანამ სანამ დაიწყება უშუალოდ კანონზე მუშაობა, ამას წინ უძღვის ძალიან ფართო საჯარო დისკუსიები სხვადასხვა დაინტერესებულ მხარეებთან ერთად, მათ შორის კერძო სექტორი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ კანონისათვის. ვინ მუშაობს ამ თეთრ წიგნზე და რა არის ის მთავარი საკითხები, რასაც ის მოიცავს? Როგორც გითხარით, ძირითადად რა თქმა უნდა ამაზე მუშაობს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომიტეტი, თუმცა ჩვენ ასევე გვყავს ქართველ და საერთაშორისო ექსპერტთა საკმაოდ მრავალრიცხოვანი და გამოცდილი გუნდი, რომლებიც ეხმარებიან კომიტეტს, რათა სწორად განსაზღვრონ ის აქტუალური საკითხები, რაც უნდა დაარეგულიროს კლიმატის ცვლილების კანონმა. Ის, რაც ამ ეტაპზე არის თეთრ წიგნში შემოთავაზებული და თუ გამოტანილი საჯარო დისკუსიისთვის, არსებითად ეხება რამოდენიმე საკითხს, მე რა თქმა უნდა ტექნიკურ დეტალებში არ შევალ. Ერთი არის ზოგადად ინსტიტუციონალური მოწყობა ქვეყანაში, ჩარჩო როგორი უნდა იყოს კლიმატის ცვლილების მართველობასთან დაკავშირებით და ის ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, ვინც ამ სფეროში არის ჩახედული. Მეორე არის მაგალითად შეიძლება იყოს საინტერესო მსმენელისთვის, შემოთავაზებული არის თეთრში, რომ კანონმდებლობით შეიქმნას პარლამენტში კლიმატის ცვლილების მოდმემოქმედი საბჭო, რომელიც ზოგადად ასე ვთქვათ გაუწევს მონიტორინგს კლიმატის ცვლილების მიმართულებით ქვეყნის პოლიტიკის აღსრულებას, ქმედებების განხორციელებას და გარკვეულწილად ასე ვთქვათ მასთან იქნება ანგარიშვალდებული მთავრობა, როდესაც კლიმატის ცვლილების მიმართულებით განახორციელებს სხვადასხვა ღონისძიებებს, თუ რამდენად ეფექტურად ხორციელდება ისინი. Თქვენ ახსენეთ რეპორტაჟი დასაწყისში, გადაცემის დასაწყისში გაეროს კლიმატის ცვლილების მხარეთა ჩარჩო კონფერენცია, რომელიც დუბაიში მიმდინარეობს, სადაც საქართველოს პრემიერ-მინისტრი კიდევ ერთხელ დაადასტურა ძალიან ისეთი მნიშვნელოვანი ამბიცია საქართველოს მხრიდან, რომ 2050 წლისათვის ჩვენი ქვეყანა უნდა გახდეს კლიმატ ნეიტრალური და ამ გზაზეც ასე ვთქვით ეს კანონი იქნება ძალიან მნიშვნელოვანი წინგადაგმული ნაბუჯი. ეს არსებითად ნიშნავს იმას, ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ქვეყანაში სხვადასხვა სექტორში არსებული ეს სათბური აირების გაფრქვევები და მათი შთანთქმა ერთმანეთს უნდა აბალანსებდეს და საერთო ჯამში ნულოვანი ასე ვთქვათ ემისიები უნდა მიიღოთ. ძალიან მარტივად რომ ვთქვათ, ეს რა თქმა უნდა სტუტრირებული მაგალითი, თქვა ტრანსპორტის სფეროში თუ აქვს ემისიები, ამის შთანთქმა უნდა მოხდეს უფრო მეტი ტყის განაშენიანებით და სხვადასხვა საადაპტაციო ღონისძიებებით. ჩვენ არაერთხელ ახსენეთ კლიმატის ცვლილების კანონი, აი მაყურებლისთვის უფრო გასაგები რომ იყოს რა ეტაპზეა ეს კანონი და ზოგადად მესმის რომ ძალიან მოცულობით იქნება ეს კანონ პროექტი, მაგრამ რა უნდა დაარეგულიროს ქვეყანაში? Რა იქნება მთავარი მიზანი ამ კანონის? კი ბატონო. Როგორც გითხარით, ეხა ეს თეთრი წიგნი რომ არის უკვე ასე ვთქვათ ბოლო საკონსულტაციო დოკუმენტი, მას თქვენ ახსენეთ, აი ხვალიდან იწყება საჯარო კონსულტაციები, გაგრძელდება დაახლოებით 21 დეკემბრამდე და შემდეგ მიღებულ კომენტარებს ჩვენ გავსახავთ და დავიწყებთ უშუალოდ კანონპროექტში მოსაზრებების ასახვას. კანონპროექტზე მუშაობაც გარკვეული მონახაზი უკვე არსებობს, რადგან დაახლოებით ვიცით ის მიმართულები, რაც გამოიკვეთა წინა საჯარო კონსულტაციების დროს. Რამოდენიმე მნიშვნელოვანი ნაწილი იქნება სავარაუდოდ, რასაც კლიმატის ცვლილების კანონი შეეხება. Ერთი არის, როგორც ვთქვით, კომპეტენციები და პასუხის უფლებამოსილებანი სხვადასხვა უწყების, მათ შორის ადგილობრივი თვითმმართველობების, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი ადგილობრივი თვითმმართველობების, ანუ მუნიციპალიტეტებს კაფიოდ ქონდეთ მათი როლი განსაზღვრული კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით. Ასევე არის სხვადასხვა ახალი, როგორც ვთქვი, აი ეს მოდმემოქმედი საბჭოს შემოტანა, ასევე სამეცნიერო საკონსულტაციო საბჭო, რომელიც იქნება დამოუკიდებელი ასე ვთქვათ საკონსულტაციო ორგანო, რომელიც შეაფასებს ქვეყნის წინაშე არსებულ რისკებს, მაგრამ ამავე დროს რეკომენდაციას და რჩევას მიცემს პარლამენტსაც და საქართველოს მთავრობასაც. ბიზნესისთვის რაც შეიძლება განსაკუთრებით საინტერესო იყოს, არის ეს ემისებით ვაჭრობის პროცედურები, როგორ შეიძლება ჩვენს ქვეყანაში დარეგულირდეს, იმიტომ რომ მიმართულებით არის ინტერესი სხვადასხვა ქვეყნის მხრიდან საქართველოსთან თანამშრომლობის და ასევე ერთი ძალიან ტექნიკურად
tehnicuri საკითხი, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ქართული კერძო სექტორისათვის, განსაკუთრებით ევროკავშირის ბაზარზე შემდგომი, ასე ვთქვათ, ევროკავშირის ბაზარსათვისებისათვის, რომელიც ასევე ეხება ემისიებით სერტიფიცირებას, ვაჭრობას, რათა ქართულ ბიზნესს უფრო დაბალი დანახარჯით უხეშად, რო ვთქვათ, შეეძლოს პროდუქციის ექსპორტი ევროკავშირის ბაზარზე. Ე თქვენ ახსენეთ რისკების შეფასება, მინდა კითხოთ, რა არის ის მთავარი ნეგატიური ეფექტი, რაც შეიძლება კლიმატის ცვლილება მოუტანოს, მოდით ამ შემთხვევაში საქართველოზე ვისაუბროთ. კი ბატონო, ჩვენ პრინციპში უკვე ვიცით, იმიტომ რომ საქართველოს სხვადასხვა მინდა ხაზი გავუსვა, რომ ძალიან ბევრი პროფესიონალი ყოს ამ მიმართულებით და ძალიან ცუდ მეცნიერულად კარგი შეფასებები იდება. Ჩვენ უკვე ვიცით რა გამოვლინება არის. ერთი ეს არის ზღვის დონის მატება და განსაკუთრებით გახშირებული შტორმები, აი რამოდენიმე დღის წინ გახსოვთ ალბათ რვაბალიანი შტორმი იყო საერთოდ შავი ზღვის სანაპიროზე, რაც ბოლო 100 წელს განმავლობაში მეგონი არ დაფიქსირებულა. ეს არის ნალექიანობის ცვლილება, იმდენად არა მატება ნალექიანობის, რამდენადაც რეჟიმის ცვლილება, ანუ ერთბაშად მოდის ინტენსიური ნალექი, რასაც შემდეგ მოყვება წყალდიდობები და წყალმოვარდნები. ეს არის ეგრეთ წოდებული სთფური ტალღები, განსაკუთრებით ურბანულ დასახლებებში, რაც უშუალოდ მოქმედებს ადამიანის, ნუ ვისაც ააქრაღოს ქრონიკული დაავადებები და ასაკოვან ადამიანებზე და ეს არის, რა თქმა უნდა, მეწყერი და სხვა მსგავსი, ასე ვთქვათ, ბუნებრივი კატასტროფები, რომელიც გამოწვეულია ამ შემთხვევაში უკვე კლიმატის ცვლილების პროცესით. Თქვენ ისაუბრეთ ძირითადად უფრო, ასე ვთქვათ, სახელმწიფო უწყებებზე და ორგანიზაციებზე. Მე მაინტერესებს საზოგადოების როლი, როგორი შეიძლება იყოს ამ ყველაფერში კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით. ცნობიერება რამდენად მნიშვნელოვანია და რა შეიძლება გააკეთოს ერთმა უბრალო მოქალაქემ იმისთვის, რომ მაქსიმალურად, არ ვიცი, თუ არის სწორი ესეთი ფორმულირება, რომ ზიანი აირიდოს თავიდან კლიმატის ცვლილების. Კი ბატონო, აბსოლუტურად სწორი და ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი კითხვაა, რომელიც რთული კითხვაა ამავე დროს. Ძალიან, იმიტომ რომ ცნობიერება ჩვენ აი ყოველწლიურად ვაკეთებთ ხოლმე გამოკითხვის მოსახლეობის მთელი ქვეყნის მასშტაბით კლიმატის ცვლილებასთან დაკავშირებით. Ვიცით, რომ როდესაც ზოგადად ვეკითხებით, ამდენად მნიშვნელოვანია მათთვის ეს პრობლემა, ნუ ერთ მნიშვნელოვნად ძალიან მაღალი პროცენტი აფიქსირებს, რომ მათთვის ეს პრობლემა ძალიან მნიშვნელოვანია. Თუმცა შემდეგ როდესაც ვეკითხებით, რა უფრო მნიშვნელოვანია, ეს სიღარიბე, უმუშევრობა, სხვადასხვა სოციალური პრობლემა უფრო მეტად, ასე ვთქვათ, წინა ადგილზე არის გამოწვეული, რაც ბუნებრივია. Კი, როდესაც შედარებით უსმოკითხოს, უკვე იქ ცოტა სხვა სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები იჩენს თავს. ესეც გასაგები არის აბსოლუტურად. ცნობიერება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რათა ადამიანები უბრალოდ იცოდნენ, რა ემუქრებათ მათ, მოდით ესე რომ ვთქვათ, უხეშად კლიმატის ცვლილებით მიმდინარე პროცესით. Განსაკუთრებით იმის გააზრება, რომ ეს არ არის რაღაც სხვაგან გლობალურ დონეზე მიმდინარე პროცესი, არამედ მათ საარსებო გარემოს უშუალოდ ემუქრება. განსაკუთრებით კარგად აი გამოკითხვა საჩვენებს. ამ პრობლემას აღიქვამენ სოფლად ცხოვრები ადამიანები, განსაკუთრებით ისინი, ვინც დაკავებული არიან მცირე ზომის სოფლის მეურნეობით, რადგან მათ უკვე იციან აი ეს უარყოფითი ზეგავლენა, მათ უშუალოდ გამოსცადეს, ყოველწლიურად ამას განიცდიან, ასე ვთქვათ. Ინდივიდუალური როლი ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ ინდივიდს, რა თქმა უნდა, არ შეუძლია გადამწყვეტი როლის შესრულება, ძალიან მცირე ნაბიჯების გადადგმა შეუძლია ამ ხრივ. ეხა ზოგადად ალბათ გაიგიათ, ეს არის ენერგიის დაზოგვა, უფრო მეტად ავტომობილით ნაკლებად გადაადგილება, ფეხით და საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადაადგილება, ნაკლები პესტიციდების გამოყენება სოფლის მეურნეობაში და ასე შემდეგ. Მაგრამ აი ეს მცირე ნაბიჯები, როდესაც მათ ასე ვთქვათ განვაზოგადებთ უკვე უფრო დიდ მთელ საზოგადოებაზე, უკვე არის სწორედ ეს გადამწყვეტი მნიშვნელობის რისკენაც ისწრაფვის პრინციპში ჩვენი ქვეყანა და ზოგადად გლობალური საზოგადოება. მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორის ჩართულობა, რა თქმა უნდა, მათ გარეშე ძალიან გაგვიჭირდება ამ პრობლემისთან გამკლავება.